მოდიში ხთ, მაგრამ მეძაობა ხო უძველესი პროფესია. კანონის მეშვეობით აკრძალვა სამყაროს შექმნის დღიდან ვერ მოახერხა ვერავინ, ვერც ერთმა ხელისუფლებამ და ბუნებრივია რომ ალბათ ვერ მოახერხებთ ჩვენც. სწორედ ამიტომ კაცილებით აჯობებს ჩემი საზრით ყველაფერი დარეგულირდეს კანონით, რომ ამ საქმიანობამ შეიძინოს მოწესრიგებული ფორმა და არ ხდებოდეს იქ, სადაც ნამდვილად მართლაც რა არ უნდა ხდებოდეს. ახლა რა შეეხება აკრძალვას, აკრძალვა შეიძლება ბევრი რამე იყოს, მაგრამ რეალობაში რეალურად იქნება სხვა შედეგი და სხვა სიტუაცია. ბიუჯეტის თანხების ნაკლები პრობლემაა, მინდა გითხრათ ახლა და შევარცხნო ეს ბიუჯეტი, რომელიც არის კიფოებიდან ამოღებული თანხების იმედად იქნება. უბრალოდ მოდი ასე ვთქვათ, რომ ჩვენი ბიუჯეტი არც არსებობს არის კიფოებიდან ამოღებული ბიუჯეტი. თანხებით იმიტომ რომ სარესკიფოები როგორც საქმიანობის სახლები ოფიციალურად არც არსებობს. არა, რო იყოს ხო ამას გეკითხა. არა, არა, რომ ვერთონ უხსნას საქართველოსში ერთ-ერთ მთავარ ინდუსტრიას ჩამოყალიბდეს სარესკიფოები. უბრალოდ ვამბობ რომ ამის აღკვეთა პრაქტიკულად არის შეუძლებელი. პირიქით დავაზრუნა გაიხსნას ჯებუმა და ვიკითხოთ ყველას აზრი. პირიქში ამ სფეროში ჭალებს დასაქმებული ადამიანების საზოგადოების ყველა გოლის ამ საზოგადოების ყველა წარმოადგენლებს ეს კი სხვადასხვა ინსტიტუციები ეს ქნება სამთავრობო თუ არასამთავრობო სტრუქტურები ვიმჯელოთ გადავწყვით თუ არის დამანგრეველი და ცუდი და არ შეიძლება ასე შემდეგ ასე ვთქვათ რომ აი ესეა და იყოს ასე პირველი ჩემი აზრით რაც უნდა გაკეთოს უნდა ვიმჯელოთ ტაბუა ოხსნათ ამ თემას ვიმჯელოთ ნახოთ რა ასე ვთქვათ რა გამოცდილება ამ ხრივ სხვა ქვეყნებში როგორ რეგულირდება მსგავსი საკითხები და ჩვენც რაღაც გავსი მეუბნებით ხა ჩვენ რაღაცა სამყაროსგან განყენებული თემა ვართ და ჩვენთან სხვანაირად არის არ არის ზუსტად ისეა როგორ ჩვენნაირ დაურეგულირებელ ქვეყნებში არის ხოლმე არსებობს მაგრამ საზოგადოებრივად გას სირაქლემის მაღაში არაფერი მსმენია ამის თაობაზე მაგრამ პროსტიტუცია ბიუჯეტის შევსება მე არამორალური ვიდრე ასეთ საკითხებს განვიხილავდეთ, მე მგონია ჩვენ უნდა განვიხილოთ მთავარი საკითხი. სახელმწიფო უნდა შეძლოს რეგულირება ძალიან ბევრი საქმიანობისა, რომელიც დღეს არ არის რეგულირებული. დაწყებული მაგალითისთვის რა ვიყოთ, სანიტარული ნორმების დაცვა რა, თქვა საკვები ობიექტებზე, ხარისხის კონტროლი და ასე შემდეგ. ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა ყველა საქმეს, ეს ყველაფერი არის სახელმწიფოს სარეგულირებელი. ჩვენ უნდა მოახერხოთ ის, რომ რაღაცა კანონს რომ მივიღებთ, ამას არ ქონდეს მხოლოდ ეს თქვა პოპულისტური ან პროპაგანდისტული შინაარსი რა. უნდა რეალურად, ან უნდა აკრძალოთ და უნდა შეძლოთ ამ აკრძალვის უზრუნველყოფა, ან უნდა დაუშვათ და რეგულირება მოახდინოთ ამისი, მაგრამ უნდა შეძლოთ ამისი რეგულირება. ჩვენი სახელმწიფო დღესამდე ზადარ არის, ჩვენ გვაქვს გადასაწყვეტი მართლაც ძალიან სერიოზული პრობლემები იმისა, რომ სხვა სახელმწიფო შექმნათ პასუხისმგებელი სახელმწიფო, რომელიც მიღებული გადაწყვეტილებების რეალიზებას შეძლებს და ასე მიიღებს გადაწყვეტილებებს და შემდეგ ცხადია ეს საკითხიც, როგორც ყველა სხვა შეიძლება დაეკონტროლოს გახდეს.